წინა საარჩევნო მარათონი გრძელდება მეორე ხის პირდაპირ პირდაპირეთერზე წარმოგიდგენთ დავით უსუფაშვილი რესპუბლიკელების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებს ქუთაისში ქალბატონი ნატო ქათამაძე და ფოთში ქალბატონი ლელა ებრალიძე მოგესალმებით მოგესალმებით ქალბატონებო პირველ რიგში მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი თქვენი პროგრამის ძალიან მნიშვნელოვან ასპექტზე რომელიც ეხება თვითმართველობის რეფორმას ჩვენთან ძანდებოდა ბატონი ვახტანგ ხმალაძე, რომელმაც ისაუბრა ამის შესახებ და გითხრა, რომ აუცილებლად იმ შემთხვევაში, თუ რესპუბლიკური პარტია საკუთარ წარმომადგენლობით შეუმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, თვითმმართველობის რეფორმა, რომელიც დაიწყო და პირველი ეტაპი ასე თუ ისე მაინც ჩატარდა ამ 4 წლის განმავლობაში, გაგრძელდება. რას გულისხმობს კონკრეტულად და თქვენ როგორც რეგიონების წარმომადგენლებს, თქვენთვის რა მნიშვნელობა ექნება აი ამ თვითმმართველობის რეფორმის გატარებას? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება რეფორმას თვითმმართველობასთან დაკავშირებით, მე შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ძალიან კარგი პროგრამა იყო, პროექტი იყო შემოტანილი, თუმცა 2013 წელს ვერ მოხდა სრული ვერსია გატანილი, ვინაიდან ვიღაცებს რაღაცის გამო შეეშინდათ, იქ საერთოდ იგნორირებული არის აი ამ ახალ თვითმმართველობის კოდექსში გუბერნიის ინსტიტუტი, უნდა მოხდეს დეცენტრალიზაცია იმისათვის, რომ რეგიონი განვითარდეს თავდეს გაძლიერდეს, ამისათვის ფუნქცია უნდა მიენიჭოს, სოფელი ვერაზოს ვერ განვითარდება, თუ მას საკუთარი შემოსავლები არ გაუჩნდა. მე ვარ ქუთაისის საკრებულოს წევრი და ძალიან კარგად ვიცი, როდესაც ბიუჯეტს ვამტკიცებთ, რა არის ადგილობრივი შემოსავლები და როგორ ავარ ხელგაწვილი ცენტრალურ ხელისუფლებაზე. ამიტომ უნდა მოხდეს ფინანსური დეცენტრალიზაცია, ჩვენ უნდა გქონდეს ის შემოსავლები, რომელიც ქალაქს განავითარებს. ბუნებრივია, ჩვენ დაგჭირდება, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ხელისუფლების დახმარება და განსაკუთრებით იმ რაიონებს და ქალაქებს, რომელსაც არ აქვს შემოსავლები, შეიძლება ამ ხრივ ზესტაფონს უფრო კარგად ქონდეს საქმე და ისეც. ეს საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ ამაზე კონტრარგუმენტი ის არსებობს, ხშირად მოგვისმენია, რომ რეალურად არ არის ამ ქალაქებში, რეგიონებში არ არის ეკონომიკა, შესაბამისად ვერაფერს დატოვებ, იმიტომ რომ შემოსავალი არ არის. ამიტომ კარგი იქნება თქვენი მოსაზრება და კონტრარგუმენტიც. რომ არ არის, ჩვენი მთავარი ამოცანა შევქმნათ, იქ სადაც არის, იქ დავტოვოთ და გავაძლიეროთ ის ქალაქი და რაიონი. შეიძლება რუსთავი ჭია თურასაც აქვს თავისი შემოსავლები მაღაროდან გამომდინარე, ანუ სადაც უფრო არის სერიოზული კი შემოსავლები. მაგრამ რაც შეეხება ქუთაისს შეიძლება რატომაც არა, თუ კი მოხდება ქონების გადმოცემა, რომელსაც განკარგავს ქალაქი და შემოსავლები დარჩება, ასევე საშემოსავლო გადასახადები, რომელიც ფიზიკური პირები და რაღაც ნაწილი დარჩება ქალაქში, ბევრი ისეთი ტიპის გადასახადი, რომელიც პირდაპირ მიბმული არის ქალაქთან და რა თქმა უნდა ცენტრალურ ხელისუფლებიდან უნდა გავთავისუფლდეთ და არ მოხდება ისე, რომ ფაქტიურად რაიონი დამოკიდებულია ცენტრზე და დამოკიდებული ვართ იმ თბილისიდან წამოსულ ამ შემთხვევაში მოგვარმეთ ჩენურდება, რომელიც ნამდვილად ხა, როდესაც მოდის კონკრეტული თანხა, ის მიზნობრივად მოდის და ბუნებრივია ჩვენ შეხედულების ამეთ ვერ განკარგავთ, არადა ქალაქი რომ განვითარდეს, ამისათვის აუცილებელია ადგილზე საჭიროების ამბებ მოხდეს. ამის წინა ხელისუფლებამ პარლამენტი სწორედ ამ მოსაზრებით გადმოიტანა ქუთაისში, რომ ქალაქი განვითარდებოდა. რამდენად მიაღწია მიზანს თქვენ როგორ ფიქრობთ? ფუნქცია შეზინა, ასე ვთქვათ, როგორც მეორე დედაქალაქის ფუნქცია. მოდი დავიწყოთ იქედან, რომ ხელოვნურად არაფერის გადმოტანა ფუნქციას არაფერს არავის არ ანიჭებს და არაფერს არ ანიჭებს. მე 2009 წელს, როდესაც ეს ინიციატივა გააჟღერეს, იმ თავითვე ვიყავი წინააღმდეგი, ვინაიდან იქ სადაც იყო მთავრობა, უნდა ყოფილიყო საკანონმდებლო ორგანო და ბევრი მიზეზის გამო მე წელიწადი და 6 თვე მუშაობდი საქართველოს პარლამენტში, ვიყავი დავით უსუფაშვილის თანაშემწე და ძალიან კარგად ვუყურებდი ის, რომ 9:30-იანი კანონპროექტისთვის ჩამოსულიყო რომელიმე სამინისტროს წარმომადგენელი და საკომიტეტო მოსმენებზე გაეტანა ამ პლენარულ სტომაზე, 9:30-ის გამო მთელი ერთი დღე იყო გზაში. ამ შემთხვევაში ის კარგავდა მთელ დღეს და ვერ აკეთებდა იმ საქმეს, რაც უნდა გაეკეთებია და პლუს ამას თანხები იხარჯებოდა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არაფერი არ შეძინა, გარდა იმისა, რომ პრაქტიკულად ადამიანები თბილისსა და ქუთაისს შორის ატარა. მე შემიძლია მარტივი მაგალითი მოვიყვანო. 2005 წელს ქუთაისში გადმოიტანეს ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია, 83 თანამშრომლიდან მხოლოდ 16 აიყვანეს ადგილზე და ისი ძალიან დაბალი თანამდებობის პირები და ყველაზე მთავარი ის იყო, რომ სულ რაღაც
ორი სამი წლის წინ გადმოვიდა ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია ქუთაისიდან თბილისში და ბოლომდე იქ იყვნენ დასაქმებული თბილისელები. ანუ თუ იმის მოლოდინი იყო, რომ ადგილობრივი დასაქმდებოდა, არა იმიტომ, რომ საკმაოდ მაღალი ანაზღაურება იყო, არავინ ეს არ დათმო. ადგილობრივები არ პირდაპირ ნახულობენ სარგებელს, ასეთი მოსაზრებაც არსებობს, ხო, რომ აი ადგილობრივი ბიზნესი მაგალითად იგივე გაქირავებით, საცხოვრებელის გაქირავებით ან სხვა ბიზნესები. ანუ ქალაქზე აისახა თუ არა, მოკლედ რომ შევაჯამოთ ეს კითხვა. 360 მილიონი პირველი რაც იყო დაიხარჯა ამ პარლამენტის მშენებლობაზე, იქ ბევრი რამ გასაკეთებელი იყო, პრაქტიკულად მერეც განგზელდა სამუშაოები, თავარაუდოდ არის 9 მილიარდამდე დახარჯული. ეს თანხა რომ დახარჯული იყო სხვა მიმართულებით, შექმნილი იყო ისე განხორციელებული იყო ისეთი პროექტები, ანუ ხელი შეეწყოთ ისეთი მცირე ბიზნესის განვითარებისთვის, რომელიც ადამიანებს დაასაქმებდა, ბინების გაქირავება პირობებს ვერ აუმჯობესებს ვერანაირად და ერთმა ადამიანმა გააქირავა მეორებრა და უფრო მეტიც. დღეს ქუთაისში 80% დღეღამეში 2-3 საათით მიეწოდება წყალი, 70%. ან როდესაც კანალიზაციის პრობლემა გვაქვს, როდესაც წყლის პრობლემაა ქალაქში, რომელ მეორე ქალაქსებს უფრო დედაქალაქ საპარლამენტო დედაქალაქთან დაკავშირებით ერთი კითხვაც მაქვს და ამით შეიძლება დავასრულოთ. მაშინ უნდა შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ რესპუბლიკელები მომავალ პარლამენტში დააყენებენ საკითხს ან დაუჭერენ მხარს პარლამენტის უკან თბილისში გადმოცემას. მოდი მე ხა ვიცი, როგორც ქუთაისელი, თქვენ საუბრიდან გამომდინარე, მე ასე შთაბეჭდილება მრჩება ყოველ შემთხვევაში. ჩემი საუბრიდან გამომდინარე, დიახ, ძალიან ბევრი ზარალი ნახა ქვეყანამ და არ იყო ეფექტური პარლამენტის გადმოტანა, მაგრამ რადგანაც დაიხარჯა და რადგანაც არსებობს, მე როგორც ქუთაისის მაჟორიტარ ვიქნები ლობისტი და ვეცდები ჩემს გუნდში ადამიანების გადმობირებას, რათა რადგანაც არ დარჩეს პარლამენტი ქუთაისში, გასაგებია. თუმცა ხარჯები ალბათ იმანაც გაზარდა, რომ მოძრაობა არის ძალიან ინტენსიური თბილისში და ქუთაისში შორის. არა, ბუნებრივი არის, მაგრამ რადგანაც არის, მაშინ რაღაც ფუნქცია სხვა უნდა მივანიჭოთ და ამდენად არ ამარტო ქალაქს, იმ შენობასაც, იმ შენობას. აი დღევანდელი ხელისუფლება მაგალითად საგანმანათლებლო ცენტრის ფუნქციას უძებნეს ქუთაისში და აქ ჩვენ ნახეთ რა. არა, ქალაქის ფუნქციაზე არ ვსაუბრობ მე, იმ 360 მილიონიან თუ 9 მილიარდიან შენობაზე ფუნქცია უნდა მოუძებნო. თუ იმ შენობას ფუნქციას ვერ მოუძებნი, ფაქტიურად გადაიყრება წყალში იმდენი თანხა, რაც დაიხარჯა და ბუნებრივია ქალაქი კიდევ უფრო მოკვდება. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ რადგანაც არის, თუ რამე სხვას ვერ მოვიფიქრებ, ჯერჯერობით მე ვიქნები ლობისტი და ვეცდები ჩემს გუნდში მხარდამჭერები. ამ მომარაგება ქუთაისში ძალიან ძლავე პრობლემა იყო და დარჩა. აი ამ გასული 4 წლის განმავლობაში თქვენ საკრებულოში დეპუტატი ხართ, აღნიშნეთ რა გაკეთდა იმისთვის, რომ აი ამ მომარაგების პრობლემა მოგვარებულიყო. ძალიან სირცხული ალბათ, რომ 21 საუკუნეში ამ ქალაქს გაკეთდა ის, რომ ძალიან 100 მილიონიანი პროექტი არის კანალიზაციის და ხვარსადენებთან დაკავშირებით, რომელიც უნდა დამთავრდეს და უნდა გაკეთდეს 2017 წლის ბოლოსკენ. ჩვენთვის ჩვენი ყველაზე მთავარი ამოცანა რაც იყო, ის არის, რომ ერთ ჩვენ გვაქვს ახლა ჩემს სამაჟორიტარ ოლქში შედის გორის დასახლება, რომელსაც სერიოზული პრობლემა აქვს. იქ არის კასტური ჩაღმავებები, რომელიც მოსახლეობას უქმნის პრობლემას, ერთ საათიანი წვიმაც კი საშიშროებას ქმნის იმისა, რომ ჯებირები ჩაინგრეს და მოსახლეობა აი ამ ორმოებში ჩაცივდეს. ამიტომ ალბათ ყველაზე უპრიანი და ყველაზე მთავარი იქნება, თუ ქალაქს საშუალება ექნება და მე თუ ვიქნები მათი მაჟორიტარი, ვიზრუნებ დიახ აი ამ ტიპის პრობლემების მოგვარებაზე, რათა მოსახლეობა წვიმის არეშინოდეს, თოვლის არეშინოდეს და რათა მოსახლეობას ჩვენ 2017 წელს ჩვენი პროგრამით 2017 წლის ბოლოს უკვე 24 საათიანი წყალი უნდა ქონდეს ქუთაის, თუმცა ეს დაპირება იყო ნაციონალების დროს, უნდა ყოფილიყო 2009 წლის 1 იანვარს, უნდა ყოფილიყო 2010 წლის ბოლოს, უნდა ყოფილიყო 2012 წელს, როგორც კი არჩევნები დამთავრდებოდა, ანუ ყველა საარჩევნო წელს და ყველა არჩევნების პერიოდში. ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, თქვენ ხომ საკრებულოში უმრავლესობას 2012 წლიდან უმრავლესობაში იყავით, როგორც რესპუბლიკელების წარმომადგენელი, აი ამ პერიოდში რატომ ვერ მოხერხდა მაშინ ამის გაკეთება? ალბათ ესეც საინტერესო, ან შეიძლება რაღაც გაკეთდა, მაგრამ რაღაც დარჩა.
ჩვენ რესპუბლიკელები ვართ ორნი, 25 კაციანია ქუთაისის საკრებულო, მაგრამ წყლის პრობლემის მოგვარებას ადგილობრივი ბიუჯეტი ვერ უზრუნველყოფს, ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ შეგვიძლია ის, რომ ვიყოთ ყურადღებით, მოვითხოვოთ და გავამახვილოთ ყურადღება ამ მიმართულებით, ორ ეს არ არის ბიუჯეტიდან, ჩვენგან ადგილობრივი ბიუჯეტიდან გაღებული თანხა. ასე რომ ამ შემთხვევაში ანუ ეროვნული პარლამენტიდან უფრო ასე ვთქვათ მოახერხებთ ამ პრობლემის ბუნებრივია, მე თუ ვიქნები საქართველოს პარლამენტის დეპუტატი და ვიქნები მათ ირჩეული, დიახაც გავაკონტროლებ, რათა ის მოსახლეობისთვის მიცემული პირობა არ დაირღვეს და 2017 წლის ბოლოს ის ნანატრი 24 საათიანი წყალი მიიღოს ქუთაისის მოსახლეობამ. და სწორედ ეს არის. და ოდესაც ჩვენ თავს მოვიწონებთ, თორე არანაირი სტრუქტურის გადატანა, არანაირი შენობის გადატანა, არანაირი ხელოვნური სახელების დარქმევა ვერც ეკონომიკას არ ვითარებს და ვერც ქალაქს განავითარებს. თუმცა საუნივერსიტეტო ქალაქი იქნება ალბათ ქუთაისში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ხო, დავიწყეთ ამაზე საუბარი და ანუ როგორ შეაფასებთ თავი ნუ პრეზენტაციაც იყო უკვე ფაქტობრივად. საუნივერსიტეტო ქალაქი უნდა ყოფილიყო, მე ხიბლი შემიძლია ვთქვა, რომ ამასთან დაკავშირებს რესპუბლიკელების ძალიან დიდი დამსახურება და სწორედ ჩვენგან იქნა ეს ინიცირებული, მაშინ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც კოალიციაში ვიყავი, თუმცა იმ მასშტაბით, როგორი მასშტაბითაც დაანონსდა, ცოტა მეეჭვება, იმიტომ 60000 სტუდენტი და 12000 პროფესორი და მასწავლებელი ქუთაისისთვის, ნუ არ ვიცი, ძალიან მიესალმები მასშტაბობა რამდენია ქუთაისის თლიანად მგონი 200000 არ არის, ხო? 190000, ნუ ჯერჯერობით 190000 მოსახლეობა და 60000 სტუდენტი, მასშტაბურია ძალიან. არა, მასშტაბურია, თუმცა არარეალისტური ასე მგონია. თუმცა თუ თანდათან განვითარდება, ძალიან კარგი იქნება, მაგას რაჯობს, მაგრამ მე შინია. ფაქტობრივად ერთი ქალაქია კიდევ, რაც ქუთაისია, კიდევ მეორე ქალაქი უნდა გაკეთდეს თუ 80000 ადამიანი. ამიტომ ვთქვი, რომ მე პირადად ეჭვქვეშ ვაყენებ, რომ ყოფილიყო უფრო მოკრძალებული ციფრები, მაშინ უფრო დავიჯერებდი და 60000 სტუდენტი, 12000 პროფესორ მასწავლებელი, მე მგონი კვალიფიციური 12000 პროფესორ მასწავლებელი მთელ საქართველოს გაუჭირდება და არა თუ ქუთაის. მე ვისურვებ და მე როგორც ქუთაისელი ნამდვილად მსგავს პროექტებს, რაც შემოვა საქართველოს პარლამენტში, თუ ვიქნები პარლამენტის დეპუტატი, მხარს დაუჭერ, აქტიურად ვიქნები ჩართული და ვითანამშრომლობ და მივესალმები. მაგრამ მაინც მგონია, რომ არის წინასაარჩევნო. ქალბატონ ლელა, ფოთზე გადავიდეთ. ფოთი, რომელიც არის ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი ინდუსტრიული ზონა საქართველოს. და საზღვაო ჭიშკარი. შეიძლება იგივე შეკითხებზე პატარა კომენტარს გავაკეთებ, აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ ნატოს. ფოთი, მიუხედავად იმისა, რომ ამხელა პორტი მუშაობს ბიზნეს სტრუქტურები გაცილებით უფრო გამართულად და თითქოს უფრო დიდი ფული შემოდის. ფოთი, დგას იგივე პრობლემა. ანუ ისევ ის პრობლემა, რომ თვითმართველობის რეფორმა ბოლომდე არ არის მიყვანილი. ჯერ ერთი და ასეთ ფორმატში თვითმართველობა არ გამოვიდა ჯანსაღი. ტრანსფერებით გამოყოფილი თანხა, ხო, ძალიან ხშირ შემთხვევაში ან არიხარჯება სწორად, ან ვერიხარჯება სწორად. მე შემიძლია ეხლა გითხრათ ძალიან მარტივი ორი მაგალითი. ეს არის სანაპირო ზოლის გამაგრება, რომელიც მიმდინარეობდა ფოჩი და მეორე კანალიზაციის პროექტი. ორივე პროექტი გამოიყო ტრანშების სახით და პროექტები ამჯერად შეჩერებულია. შეჩერებულია, იმიტომ რომ ტენდერები გამოცხადდა არასწორად, არის ძალიან ბევრი უხეში დარღვევა დაშვებული და ცენტრალური ხელისუფლებიდან და ადგილობრივი საგადასახადო სისტემიდან და ყველა მაკონტროლებლებიდან ძალიან მოისუსტებს ამის კონტროლის მექანიზმი. უცებ პოლიტიკაზე მომიწია გადასვლა, მაგრამ გეტყვით, რატომაც მოიკოჭლებს კონტროლის მექანიზმი? იმიტომ რომ დღეს ფოთის მერიას ლობირებს საგადასახადო სისტემა, დღევანდელი ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან გახლავთ ზუსტად მაკონტროლებლების ხაზით მოსული ადამიანი და ფაქტიურად არც კი ხდება ბიუჯეტიდან გადინებული თანხების შემოწმება, არ ხდება ტენდერების შემოწმება. ორივე პროექტი გაჩერებულია. ესე იგი, ისეთ კომპანიას მოაგებინეს ეს ტენდერი, რომელიც აღმოჩნდა არაკვალიფიციური. ერთიც გაჩერდა სანაპირო ზოლის და გაჩერდა კანალიზაციაც, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ მათ მიერ შემოტანილი მილები თურმე ვერ უძლებს წნევას და ძალიან მალე შეიძლება წყალმა ამოაგდო. ბავშვმაც კი იცის ფოჩი, რომ ნახევარ მეტრზე როგორც კი გათხრი
Poți mița, scali amodis, dar scali agdeți, are competentură, melioratii, sakit hebis arcona, melioratia și specialist ebis albat arhola. Poți conda uzarmazari melioratii, institutii, romili, șenoba, trez migdebulia, da? Eschideu, scalke problema, e ha calvatul na tom tkvarom, unda centralul ma buget, ma konebe bi auțile, bat gazmus, se sadgilobri buget, se sarist, amat ebiti și musaulis arom. Magrama se zalien bevri, gadmucemuli, koneba, tu არ გაკონტროლდა რა წესით იყიდება, ხდება ძალიან მარტივად. Ოლიგოკრატია, შეკრული ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან და ქალაქის მერიასთან, გარკვეულ შენობას, აი თქვა, დაადებს, დაადგამს თვალს. Ხო, არ უნდათ მათ ამ შენობის ყიდვა, იმიტომ რომ შენობიანად რო იყიდონ ეს რაღაც ობიექტი, უნდა დახარჯონ საკმაოდ დიდი ფული. Ამიტომ წლების განმავლობაში მას არ ეკარება არავინ, უბრალოდ თვალი ადგას და ვიღაცის ხელი ადებს. ინგრევა შენობა, ამაში გადის 10 წლეულები და ბოლოს მიწის ფასადი. კაპიკებად მიაქვს ეს უზარმაზარი ტერიტორია. მეორე 10 წელი ჭირდება ამ მიწის გადაყიდვას და არანაირი კონტროლის მექანიზმი სახელმწიფოს მხრიდან, რომ ქონებების მიმართ ამუშავდეს. Armușau. Erti da igive conebebi. Ძალიან ასე თქვათ შავი ოლიგარქიის სურათი დაგვიხატეთ. ეს არის რეალობა. ამ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი ასე ხდებოდა აქამდეც, არ ვიცი, ეს ახლა დაიწყო, თუ აქამდეც ასე იყო, თქვენ ფოთის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატი ახსენეთ, არ ვიცი, ალბათ ქართული ოცნებიდან გულისხმობთ, ხო? არ ვიცი. Dres kalakshi shegzle chamobzande da nakho tkveni tvali. Es qelaferi am imdeni sagadasakhados mankana trialebs da imdeni daugzdevs saarchevno protsesshi gagetsdeba. Am shemtkhovashi ramdeni mekitva. Ministr zimea tsira saarchevno garemo rogor shepazo tsira saarchevno garemo spotshi. Me tbilishi mednaklebat vadevneb tvalqurs, tumsa samtsukharot regionebshi garkol informatsiis naklebo gog ra khteba am tvalsa. 6000-ze met mokhalakhes shevkhdi piradat. Am tu ახლავის განმავლობაში. Პირდაპირი მეთოდები ხარ რომ გითხრათ რომ ის ფონია რაც ნაციონალური მოძრაობის დროს იყოს ეს გამორიცხეთ, იმიტომ რომ მაშინ ფაქტიურად ტერორი იყო. Ეხლა არის გაცილებით შეფარული, მაგრამ არანაკლებ დამთრგუნველი მექანიზმები. Sagadasakhados chinovnikoba, sagadasakhados seriis mankanebit, adgebian egret tsodebel butkebs, anu jikhurebs, chemi tvalit maqs nanakhi, rogor itseren isini piradobis moqmobebs da qvela absoluturad obyektshi ertsaderti kandidatis kartuli otsnebis ჯიხურებში არის მისი მხოლოდ პლაკატები გაკრული. თქვენ ახლა მეტყვით, რომ თელფოჩი ყველა ჯიხურს ასე უყვარს ქართული ოცნების კანდიდატი, რომ მისი პლაკატის მეტი ჯიხურში ვერ მოხვდა? ვიზელო პარაკი. ეს ქართული ოცნების მაჟორიტარ კანდიდატზე. Ანუ ადამიანებს, ნუ ახლა ნუ მე ფიქრობ ეს საიდუმლო ინფორმაცია არის საზოგადოება, მისიდაც იცის ამიტომ შეიძლება და ასე შეიძლება და დაასახოთ, მაგრამ აქო რამდენიმე მომენტი, რამდენიმე ხოთია ის, ანუ სხვა რეგიონიდან არის, როდესაც ინტერვიუ მისცა ფოთის ერთ-ერთ გამოცემას, ასე თქვა, რატო ხართ თქვენ ფოთში კანდიდატი, კითხეს, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ აქ დამაყენა, ანუ მან თავიდანვე გამორიცხა თავისი ქალაქის და რეგიონის ინტერესი. Ну, არ ვიცი, სადმე სხვაგან რო დაეყენებინა ქართულ ოცნებას, ალბათ იქაც დადგებოდა. მან სხვა არის პრობლემა, იცით რა არის პრობლემა? Რომ რეგიონში ძალიან ხშირად, ეხა მეც პოლიტიკურ პარტიას წარმოვადგენ ამ ცუთას, მაგრამ რეგიონში სახელდახელოდ ხდება კანდიდატის შერჩევა იგივე სახელის უფლებო გუნდიდან. Რა პრინციპით ხდება ეს, როგორ ხდება? Ალბათ გარკვეული რესურსის მიხედვით, რესურსით არა, მხოლოდ ეს არ ხდება არასახელისუფლებო პარტიების მხრიდან. არასახელისუფლებო პარტიები ყოველთვის ეძებენ პიროვნებას, რომელსაც აქვს გარკვეული ავტორიტეტი, გარკვეული საქმიანობა გაუწევია სახელისუფლებო გუნდიდან, ხდება პირიქით. არავისთვის დამალული არ არის, რომ დღევანდელი ოცნების კანდიდატების 70%-ზე მეტი არის ყოფილი ნაციონალი. Да იგივე შემთხვევა გვაქვს ჩვენს ფოთში. Тоცა ის კანდიდატი, რომელსაც თქვენ საუბრობთ, ეხლა რა მნიშვნელობა, მე ვფიქრობ, არ აქვს მნიშვნელობა დავასახელებ თუ არ დავასახელებ გვარს. დღეს არ მოსულა პოლიტიკაში და დღეს არ არის არ წარმოადგენს სასურველს. Არა ბატონო, დღეს მოვიდა პოლიტიკაში. ვიზე საუბრობთ მაშინ? ბატონ ირაკლი ხახუბიაზე ის დღეს მოვიდა პოლიტიკაში. მას არაფერი არ ქონდა პოლიტიკაში, გარდა იმისა, რომ საგადასახადოს პოლიციელი იყო და ბიზნესმენს ეძახიან და საგადასახადოს პოლიციელობიდან ბიზნესამდე როგორ მივიდა ადამიანი? ეხლა თქვენ თვითონ ჟურნალისტები ხართ და წარმოიდგინეთ. გასაგებია.
გასაგებია, თუმცა ის პრობლემები, რაზეც თქვენ საუბრობდით, ადრეც ძალიან ხშირად ოპოზიცია, მაშინ როცა თქვენ რესპუბლიკური პარტია კოალიციაში იყო, მაშინაც საუბრობდნენ განსაკუთრებით ფოთთან დაკავშირებით, გაგვიგია ჩვენ. მე და ამ შემთხვევაში ალბათ საინტერესოა ასეც დაისვას კითხვა, მაშინ თუ ლაპარაკობდით ამაზე თქვენ, ან თუ დაგისვამთ ეს კითხვა, ან შეიძლება მაშინ არ იყო ეს პრობლემები და ახლა გაჩნდა. არა, იმისთვის რომ სწორად გავცეთ ამ შეკითხვას პასუხი, მე მომიწევს ძალიან ცოტა საკუთარ თავზე ვთქვა. მე რესპუბლიკურ პარტიასთან თანხვედრაში ჩემი ინტერესები დიდი ხანია არის, მაგრამ როგორც მათი მაჟორიტარი ეხა წავდგები საზოგადოების წინაშე და ჯერ კიდევ ვერ მოვასწარი პარტიაში გაწევრიანება. მე ვარ ყოფილი ჟურნალისტი და 2010 წლის განმავლობაში ფოთში მქონდა ერთ-ერთი რეგიონში გახმაურებული გაზეთი ფოთის მოამბე, რომელიც იყო რეგიონალური მედიის ფლაგმანი და მე მთელი ჩემი ცხოვრება ვწერ ამ საკითხებზე, ვიცნობ ყველა მაფიას. მოდით ასე გეტყვით, მაფიაა ის, რომელიც კაბინეტში ზის დღეს და ის ჯიბიდან არის რუის ეხა, მაგრამ კაბინეტში უჭირავს და ოლიგოკრატიას, იმიტომ ვეძახი მე და ნომენკლატურულ მაფიას, სწორედ იმიტომ ვეძახი, რომ ეს ორი რგოლი ძალიან კარგად შეერწყა ფოთში ერთმანეთს და ფაქტიურად პოლიტიკას გასახანს არ აძლევენ. ის რომ დღეს ბიზნესმენებმა გადაწყვეს, ბიძინა იოანიშვილმა გაანთავისუფლა ბიზნესი ჩვენი საზოგადოების საშუალებით, რომლებმაც მათთან ერთად ვიბრძოლეთ და ბიზნესი ადგა და გადაწყვიტა, რომ დაიპყროს ესა პოლიტიკა. არასწორია ეს ყველაფერი. თუ დასავლურ ცივილიზაციას გადავხედავ და მე რესპუბლიკელებთან სწორედ იმიტომ ვარ, რომ აბსოლუტურად ვეთანხმები მათ ამ მიმართულებაში, ბიზნესმა უნდა დააფინანსოს აუცილებლად პოლიტიკა და პოლიტიკოსებმა უნდა გააკეთონ პოლიტიკა და არა ბიზნესმენებმა. აცხადებენ, რომ დავასაქმებთ ხალხს, იმიტომ რომ ვარ ჩვენ ბიზნესმენები და მოვდივართ პარლამენტში, იმიტომ რომ დავასაქმოთ ხალხი. რამდენ ბიზნეს ჩაიგდებს ეს კლანი ხელში იმისათვის, რომ მთელი ფოთი დაასაქმოს? ძალიან მაინტერესებს. როგორია ეს ფორმატი? ან პარლამენტარი როგორ შეძლებს იყოს ბიზნესმენი, გაისტუმროს აგერ სადღაც 3 თუ 4 თვის წინ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან მიღებული 2 მილიონი კრედიტი? პირდაპირ მისი ქარხნის სახელზე, რომელსაც ქვია აისბერგი 2. ხო, როგორ აპირებს ის? ანუ სიდედრზე გადააფორმებს, რომ რა მოხდება? წარმატებულ ბიზნესმენებს რატომ სურთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები გაპირება? და თავად სახელისუფლებო პარტიებს რა შეჭირდება მაშინ ასეთი კანდიდატები? მაშინ ასეთ ადამიანები ჭირდება. სახელისუფლებო კანდიდატს არ ჭირდება. და ბიზნესმენი უფრო შეიძლება უფრო მორჩილი იყოს. იმიტომ რომ მას დასაკარგი აქვს ამ შემთხვევაში ბიზნესიდან, ის დაკავდება საკუთარი ბიზნესის ლობირებით. ჩვენ არაერთი ასეთი პარლამენტარი გვყავს ეხლაც და არაერთი გვყავდა წარსულშიც. ამიტომ ვიციან ძალიან კარგად, როგორ შეიძლება მათი გამოყენება და სწორედ ამ ტიპის ადამიანები აწყობს ხელისუფლებას და არის კანონ პროექტები, რომელმაც შემდეგ კანონის სახე უნდა მიიღოს და შეიძლება მისი სურვილით არ უნდა მხარი დაუჭიროს, მაგრამ იძულებულია დაუჭიროს და სწორედ ასეთი მორჩილი ადამიანები მათ აწყობთ. თორემ ახ ქუთაისის მაგალითზე ჩემი კონკურენტი ვინც არის ექიმი, რომელიც ნამდვილად არასოდეს საჯარო გამოსვლებს არავის არ უნახავს. საზოგადოებრივი პოლიტიკური აქტივობით არ გამოირჩევა. არათუ საზოგადოებრივი პოლიტიკური აქტივობით საჯარო გამოსვლებში არსა და არა და ეხლა შეხვედრებზე სადაც დადის ყველგან ამბობს ექიმია, თქვენ ხართ ჩემი პაციენტები, თქვენ ხართ ჩემი ნათლულები, თქვენ ხართ ჩემი ნათესავები და შემდეგ ამბობს თქვენ ყველაფერს, რასაც ბიზინა დაგვირა დაუცებად გაგიკეთებთ, თუ რა შეგიძლიათ მის სამაჟორიტარო Facebook გვერდზე შეხვედრეთ და ნახოთ ან პაციენტები ძალიან ანუ პრაქტიკულად ასე და ყველა შეხვედრას ასე იწყებს. მე აქვე ვიტყვი, პატივს ჩემს არის ძალიან კარგი ექიმი, მაგრამ არაერთხელ ჩემ შეხვედრებზე ვამბობ ხოლმე, ქალაქი დაკარგავს მისი არჩევით კარგ ექიმს და პარლამენტი მიიღებს ცუდ პარლამენტას, იმიტომ რომ ის ვერაფერს ვერ გააკეთებს პარლამენტში, მან არ იცის რა უნდა გააკეთოს, არ იცის ხალხის ტკივილი, ერთი დღით არ უცხოვრია ხალხის ცხოვრებით. მე 9 წელი ვიყავ წინა ხელისუფლების ოპოზიცია, დიახ ჩვენ ვიდევნებოდით, მე შემთხვევით არ წამოვიღე კონტროლის პალატისა და პოლიციის სამართველოს ის უწყებები, როდესაც რესპუბლიკელები, 21 რესპუბლიკელი იმის გამო, რომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა მიეღო, პოლიციაში და კონტროლის პალატაში იკითხებოდა. დიახ 21 რესპუბლიკელ ახალგაზრდას ღამის 2 საათზე უარდებოდა წინა ხელისუფლება სახლებში და პოლიციაში მიყავდა. ჩვენ ვიბრძოლეთ, ვიბრძოდეთ, რომ რეჟიმი არ გვინდოდა. გვინდოდა რაღაც შეცვლილიყო, უკეთესობისკენ შეცვლილიყო. რა მიგიღეთ? თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ წიყავით ხელისუფლებას? რა თქმა უნდა ვიყავით და სწორედ ჩვენი უბედურება ის არის, რომ რასაც დაუპირდით სამართლიანობის აღდგენა, აღდგა სამართლიანობა, რომელიმე შვილმკვდარმა დედამ, რომელიმე შვილმკვდარმა დედამ. ის
ლიდერი იყო დავით უსუფაშვილი, რომელმაც განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობის შენარჩუნება არის ჩვენი, ასე ვთქვათ, პრესტიჟის საქმე, მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყოს. ამ ძალიან გააღიზიანა ამ განცხადებამ საზოგადოების ნაწილი მაშინ. მე ერთი რამე შემიძლია, მე შემიძლია გიპასუხოთ ქუთაისის მაგალითზე. მიუხედავად იმისა, ვარ ქუთაისის საკრებულოს წევრი და თქვენ აღნიშნეთ კიდეც, მე უმრავლესობის დეპუტატი ვიყავი. მიუხედავად უმრავლესობის დეპუტატობისა, ოპოზიციონურ დეპუტატებზე მეტი კრიტიკული ვიყავი ჩემი გუნდის მიერ. არ მომწონდა როდესაც ახლანდელი ხელისუფლება, ამ საკითხში თქვენ მომწონდა როდესაც ახლანდელი ხელისუფლება წინა ხელისუფლების მსგავსად სკვერებს ასხვისებს, არ მომწონს როდესაც ახლანდელი ხელისუფლება ტროტუარებს ნაწილს ასხვისებს, არ მომწონს ასარგებლობის უფლებით რო გადასცემს, არ მომწონს იცი რატომ, როდესაც ეხლა წინა ხელისუფლება გასა და როგორი აუქციონები ტარდებოდა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ახლანდელმა ხელისუფლებამ მშენებლობის ნებართვები გასა და შემდეგ რა ხდება, როდესაც მშენებლობა იწყება, ახლანდელი ხელისუფლება ამბობსო ჩვენ რა გვექნა წინამ გასა, წინამ გაასხვისა, წინა ამბობს ჩვენ არ ვარგოდით, მაგრამ თქვენ თუ კარგები იყავით, რატო გაიცით მშენებლობის ნებართვა? ეს ადამიანები ერთმანეთთან არიან დაკავებული ამ ტიპის გადაძახილებით მოსახლეობამ, რა თქვა. და ზუსტად ბუხაიჭის 18 ნომერში მსგავსი პრობლემა როდესაც იყო ჩემს სამაჟორიტარ ოლქშია, მე როგორც საკრებულოს წევრი დაუდეკ იმათ გვერდით, ორი თვე ქუჩაში იყო ის ხალხი, ქუჩაში ეძინათ და რა თქმა უნდა დროებით შევაჩერეთ. მე პირადად ნატო ქათამაძემ გენერალურ პროკურატურაში გადავაგზავნე მასალები, რადგანაც თაღლითური გზით იყო პირველად ეს მიწა შესყიდული და აუქციონის წესით ნაყიდი, მაშინდელი ქალაქის პროკურორის არაერთხელ თვეთერში მძღოლმა იყიდა და შემდეგ 2013 წლის მერე უკვე იმ პროკურორის სიმაურმა გადაიფორმა და დაარქვეს მას კეთილსინთისიერი მყიდველი, რომელიც ეხლა მოსახლეობას ეუბნება, მე რა ვქნა, მე კეთილსინთისიერი მყიდველი ვარ და აქ ბინა უნდა ავაშენო. ანუ სადაც 300 კვადრატში მოსახლეობას ხელის გაწვდენაზე მეორე ბინა აქვს. დიახ, ამის გამო ძალიან გთხოვთ, ამის გამო მე პირადად ქუთაისის საკრებულოში წელიწად ნახევარი ჩემს გუნდში ვითხოვდი და ვთხოვდი შევქმნა დროებითი სამუშაო კომისია, ჯგუფი, რომელიც გეტყვით, რომელიც შეისწავლის წინა და ახლანდელი ხელისუფლების დროს გასხვისებული მიწისნაკვეთებისა და შენობა ნაგებობების კანონიერების საკითხს. წელიწად ნახევარი ვეხვეწებოდი, ყველა საკრებულოს სტომაზე ამას ვამბობდი, ბოლოს დამეთანხმე. შევიმუშავე დებულება და აღმოჩნდა, რომ ჯგუფის ხელმძღვანელად შემდეგ დანიშნეს ფრაქციის თავმჯდომარე ქართული ოცნების არენდენ ნატო ქათამაძეს, იმიტომ რომ ნატო ქათამაძე ისეთი შეუღალი უკომპრომისო იქნებოდა, როგორც წინა ხელისუფლების დროს გასხვისებული ეხლანდელი ხელისუფლების დროს გასხვისებული. შედეგი ის არის რომ სამი თვე გავიდა ეხლა ამ სექტემბრის ბოლოს და ითხოვა კომისიამ ვადის გაგრძელება. მე იმ კომისიის წევრი არ გავხდი, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ იქ ვინც არიან ადამიანები, არ არიან მოწადინებული, რომ რეალური სურათი დაიდოს. იმ თავითვე კომისიის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომ ალბათ რამე დანაშაულს, სიცოცხლის სამართლის დანაშაული არ გაიქნება, იქნება მორალური და როცა შენ გაქვს ის, რომ იმ თავითვე იმას იძახი, რომ აქ დანაშაული არ იკვეთება, მაშინ თავისთავად იმას იმ სიმწვავით ვერ გამო ძიებ და ვერ ნახავ იქ შესაბამის დარღვევას. მე პირადად ვიტყვი, რომ ეს სოციალური რეკლამის დროა, ეს არის არაჩვეულებრივი ადამიანი, კარგი პროფესორი უნივერსიტეტის, მაგრამ მან ის საქმე არ იცის, როგორც აღნიშნე ჩვენს კონკურენტებს. ჩვენ სოციალური რეკლამის დროა ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ და გავაგზავნოთ საუბარს თქვენ სამაჟორიტარო ოლქებში მდგომარეობის შესახებ და იმის შესახებ, თუ თქვენ როგორ გამოასწორებთ ამ მდგომარეობას იმ შემთხვევაში, თუ საკანონმდებლო ორგანოში მოხდებით. მეორე ახალ წმინდა პრეტეში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. წინა საათჩევნო მარათონი გრძელდება მეორე ახალ წმინდა პრეტეში. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან დავით უსუფაშვილი, რესპუბლიკელების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქუთაისში, ქალბატონი ნატო ქათამაძე და ფოთში ლელა ებრალიძე. მე მინდა დაუბრუნდეთ თქვა თვითმმართველობის რეფორმას, რომელზეც ძალიან ბევრია დამოკიდებული რეგიონალური განვითარების თვალსაზრისით. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, თქვენ რეგიონებს წარმოადგენთ და უკეთესად იცით, როგორ შეიძლება და რამდენად დაეხმარება ეს კანონი რეგიონებს განვითარებაში.
ესე იგი, აუცილებლად ბოლომდე ამის აყვანიას უკვე აღვნიშნეთ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ ბიუჯეტის ნაწილი. ტრანსფერება, წამოსული თანხები ვერ ნაწილდება სწორად. Ну, თქვი უკვე, რომ ტენდერები არასწორად ტარდება და მექანიზმები არის დასახვეწი სახელმწიფოს მხრიდან, ანუ კანონმდებლობა არის დასახვეწი და აუცილებლად კონტროლის მექანიზმებიც არის გასაძლიერებელი. ტრანსფერება, დაბრუნებული თანხები ძალიან ხშირად არ არის სისტემური რაღაც სამუშაოს ნაწილი და ესეც ალბათ თვითმმართველობის კანონში გარკვეულწილად უნდა იყოს აუცილებლად ასახული. ფოც, რომელსაც ამმართლა შემოაქვს სერიოზული წილი თავისი ცენტრალურ ბიუჯეტში, მე მგონი სამათხოროდ არ უნდა კონდეს საქმე და პირიქით ჯობია თავიდანვე დარჩეს ქალაქში ის ნაწილი, თუ დამოუკიდებლობაზეა საუბარი და თვითმმართველობაზე. მე ვამბობდი ხოლმე, როცა გაზეთი გაანთავისუფლეს, გასოთ 90-იან წლებში მივიღეთ პრესის თავისუფლების შესახებ, კანონი აღმასკომების საკუთრებაში დარჩა სტამბები, მაშინ ჯერ კიდევ ის იყო, რა ქვია, მაღალი ბეჭდა და დაახლოებით ესეთი რეფორმაა, როდესაც თვითმმართველობას ანთავისუფლებს კანონი და ბიუჯეტს განაგებს მაინც ცენტრალური ესა ბიუჯეტი. ეს ნიშნავს, რომ დაბმული ყავს მას თვითმმართველობა. ერთი საკითხიც დავაკონკრეტოთ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ როცა საუბარია ბიუჯეტის განაწილებაზე და თანხების დატოვებაზე, ადგილზე ყოველთვის არსებობს ეს კონტრარგუმენტი, რომ რაც მეტს მივცემთ თვითმმართველობას, ის დააკლდება, ლოგიკურია, ხო? ის დააკლდება ცენტრალურ ბიუჯეტს. თუ ჩვენ დავუშვათ ცენტრალურ ბიუჯეტს ვაკლებთ რაღაც თანხას, მაშინ რით ვფარავთ იმ დანაკლის, რომელიც ცენტრალური ბიუჯეტის კომპეტენციაა, მაგალითად პენსიები, მაგალითად იგივე ინფრასტრუქტურული ხარჯები. ხო, მაინც უგანაძლებს ტრანსფერის სახით. ანუ ფაქტურად თანხა არ იცვლება, უბრალოდ მექანიზმი მარტივდება, ხო? მექანიზმი, არა, თანხაც უნდა შეიცვალოს. ხო, თუ თანხა იცვლება, მაშინ აკლდება ცენტრალური ბიუჯეტი. ცენტრიდან წამოსული თანხა მიზნობრივი ტრანსფერებია, ანუ ის მიზნობრივად არის აი ამ ჭიქის საყიდვად, აი ამ კალამის საყიდვად. იმიტომაც არ არის სისტემური. სხვა რაიმის შესყიდვა ვერ შეიძლება. თუ ის იქნება ჩემი პირადი, ანუ ქალაქის საკუთრება, მას რაც უფრო უპირველესია, რაც ქუთაისის მოსახლეობის უკეთ. თქვენ პროგრამაში არის ასე, აი თქვათ, მე მაქვს 100 ლარი ხელფასი და 20 ლარი ბიბეგრები. 5 ლარი დარჩეს რეგიონში. ეს არის საშემოსავლო გადასახადის ნაწილში, რომ დარჩეს ეს თანხა თქვენთან. ეს არის მათ შორის. მხოლოდ ეგ არა. ანუ ცენტრალური ბიუჯეტი დააკლდება. არა, გასაგებია, თუმცა ჩვენ აღნიშნეთ, რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან ისედაც მოდის რეგიონებისთვის, მაგრამ ცენტრი გვეუბნება რა უნდა გავაკეთოთ. ანუ თანხა შეიძლება რაოდენობრივად არც შეიცვალოს, მაგრამ მექანიზმი გახდება უფრო მარტივი და გადაწყვეტილება უფრო მოქნილად მიიღება. და თვითმმართველობას მეტი დამოუკიდებლობა ექნება. ეცით რა, როდესაც ქალაქს რაიონული ცენტრი და სოფელი მოცილებულია და მას იმისათვის, რომ უბრალო ცნობა აიღოს და კილომეტრები უნდა გაიაროს, მაშინ სოფელს რა ფუნქციას აძლევს და რა ფუნქციის მატარებელია. დიახ, სოფლებში ხალხი დაბრუნდება, თუ იქ ექნება ადმინისტრაცია მას და ჩვენ სწორედ აქეთ მივდივა. დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს, უნდა გამოთავისუფდეს თბილისი და სხვათა შორის ჩვენს პროგრამაში ისიც არის ჩადებული, წახალისება დამწყები ბიზნესმენებისთვის 60 მილიონი ლარი. ყოველ მეორე თვეში კონკურსები გამოცხადება მხოლოდ რეგიონების განვითარებისთვის და საინტერესო პროექტები დაფინანსდება, სამუშაო ადგილები შეიქმნება, ადამიანები დაბრუნდებიან რაიონებში და ცირე და საშუალო ბიზნესისთვის 200 მილიონი ლარი. ეს სწორედ განავითარებს. ხალხი, ადამიანები მიტომ გამორბიან დიდ ქალაქებში, რომ აქ არის სამუშაო ადგილები და თუ მათ საშუალება ექნებათ თავიანთ ქალაქში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ქუთაისში იმუშაონ, მაშინ რატომ არ წამოვლენ თავიანთ ოჯახთან და რატომ არ იქნებიან თავიანთ შვილებთან? ქუთაისში იყო ძალიან კარგი საკონსერვო ქარხანა, ჰქონდა ტყავფეხსაცმელების ქარხანა, შეიძლება ავტოქარხანა მძიმე მრეწველობა შეიძლება ვეღარ, მაგრამ მსუბუქი მრეწველობის დარგები შეიძლება იქნეს მსგავსი ტიპის პროექტები დაფინანსებული და ადამიანები დასაქმებული. მერიის სტრუქტურაში დასაქმება არ ნიშნავს შემოსავალს და დასაქმებას და შემდეგ იმ ადამიანების საარჩევნოდ გამოყენებას. ჩვენ წინა ხელისუფლებიდან ეს მანკიერება გადმოყვა, გაუბერეთ აიპებში ადამიანთა დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობა და პრაქტიკულად დოვლათი არაფერი არ იქნება. პრაქტიკულად არის, რომ მოდის თბილისიდან ეს ტრანსფერები კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის ადგილებზე, რაც არის ხარჯება ხელფაში და მთავრდება არაფერი. ამიტომ არ იქნება სამუშაო ადგილი. ჩემი მთავარი ამოცანა იქნება, დიახ, ვიზრუნო ისეთ საკანონმდებლო ინიციატივებზე, რომელიც განავითარებს მცირე და საშუალო ბიზნესს და ადამიანებს ჩამოიყვანს ქალაქში. ჩემი მთავარი ამოცანა იქნება საპენსიო რეფორმა შეიცვალოს. მოხუცი, რომელიც 180 ლარი პენსიაზეა და მისი საარსებო მინიმუმი 180 ლარი ნამდვილად არ არის და
ჩვენ თუ გადავხედავთ სტატისტიკას, უცხოეთიდან ჩამოსული ტურისტების 60% არის სწორედ ასაკში შესული ადამიანები და ჩვენგან პენსიონერები შიმშილისთვის არიან განწირული. თუ არ აყავს შვილი ან შვილიშვილი, ვერც წამალწყიდულობს და ვერც საჭმელს. ამაზე უნდა ვფიქროთ, ყველა ხელისუფლება აღიარებს და ამ ხელისუფლების ყველა დიდი დანაშაული ის იყო, როდესაც თქვა, ვინც პენსიონერს დაასაკმებს, იმას რაღაც შეღავათეს მისცემდა. პენსიონერს მიეცი ღირსეული პენსია და დაასაკმე ახალგაზრდები. ბიუჯეტი არ გაძლევს საშუალებას. ბიუჯეტი, აი სწორედ ბიუჯეტის წორ განკარგვაზეა საუბარი. ანუ პრიორიტეტიზაცია, პრიორიტეტების ბუნებრივია. ისიც რა პარლამენტის დეპუტატის ვალია იზრუნოს იმ კონკრეტული რაიონის, თუ კონკრეტულ რაიონს წარმოადგენს. ჩემი მთავარი ამოცანა იქნება ქუთაისში სამი სამაჟორიტარო ოლქია. მიუხედავად იმისა, მე ქუთაისში 13 წელი აქტიურ პოლიტიკაში ვარ, მაგრამ დღეს ვარ გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი საკრებულოში და ყველა საკრებულოს თომას ვიწყებ გამარჯვების ოლქის პრობლემებით, ვამთავრებ და იქ მიცემული პირობა მე არ მინდა ისე წავიდე ამ ეთერიდან არ უთხრა ჩემს მოსახლეობას, აი მდინარე ოღასკურა, რომელიც 40-წლიანი პრობლემა იყო ქალაქის, პროექტი გავაკეთეთ 2.340.000 ლარის ღირებულებს და დიახ, დაიწყება სამუშაოები ძალიან მალე და ეს პრობლემა მოგვარდება, მე ეს გავაკეთე, მაგრამ ბევრი მინდა გავაკეთო, მაგრამ უკვე გამარჯვება აღარ არის, გამარჯვებას მიემატა ძელქვიანი, უქიმერიონი გუმათესის დასახლება და როგორც მე ასე დაუპირდი და ახლა უპირდები ჩემს ამორჩევოს, როგორც საკრებულოს ხდომაზე ვიძახდი გამარჯვების ოლქს და გამარჯვების ოლქში მაცხოვრებელი ადამიანების პრობლემებზე საუბრობდი, ზუსტად ისე ვისაუბრებ საქართველოს პარლამენტიდან აი იმ ოლქის პრობლემებზე, პრიუსამა ძალიან აქტიური ვიქნები ისეთ საკანონმდებლო ინიციატივებში, რომელიც ადამიანებს ყოფით პრობლემებს მოუწესრიგებს. გამიგრაზებიან ფოთელები ნატო. ფოთში რა შეიძლება? აი ხო შეიძლება, იმდენი პრობლემა. ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა სასწრაფო დასახვეწია, ვინაიდან მონოპოლიები გვაქვს იმაზე წამლის ფარმაციის ბაზარზე. ბუნებრივია ამ მიმართულებითაც სერიოზული სამუშაოა და ჩემი თავარი ამაზე. ფოთში რის გაკეთება შეიძლება და რა ფოთიცკის? ერთი წუთით ფოთიცკი გადავდოთ და ვილაპარაკოთ გურიაზე, ისე მოხდა რომ იცით თქვენ რეფორმა ჩატარდა და ჩვენ გვყავს 50000 ამორჩეველი და ჩვენ დაგვემატა გურიის 11 სოფელი. ზოგადად გურიის და სამეგრელოს პრობლემატიკასაც ძალიან კარგად ვიცნობ, იმიტომ რომ როცა ხარ ფოთში და მოძრაობა იმ რეგიონში, ისედაც თვალნათელია ყველაფერი. მოდით ესე გეტყვით. 2008 წელში როცა ბომბავდნენ ფოთს, რაღაც გურულებთან მოგვიწია კონტაქტი და არ გეშინიათ თქვენ რო დაგბომბობთ და ნათესავი გვეუბნება რომ რუკაზე რო დახედავენო ისედაც დაბომბილი ვართ უკვეო და ამოთხწელდაც არ შეიცვალა არაფერი, ზევ დაბომბილია. სერიოზულად არაფერი, გურია დაიჩაგრა და სოფლის მეურნეობის კრედიტებმა რატომღაც გურიამდე ვერ მიაღწია. აი ნატო ლაბარაკობდა წეღან რომ პარლამენტზე ამდენი თანხა დაიხარჯა. რა იქნებოდა რომ თანხები სახელმწიფო სხვანაირად გადაენაცილებინა და მცირე ბიზნესის და მცირე საშუალო ბიზნესისთვის მიეცა ადამიანებისთვის საშუალება. დღეს იგივე აგზელებს სახელმწიფო, აფინანსებს უზარმაზარ ოლიგოკრატიებს, აფინანსებს მილიონერებს და მცირე და საშუალო ბიზნესი ისევ სტაგნაციურ მდგომარეობაშია. მეტი დამოუკიდებლობა, იცით რა, ჟურნალისტიკური პრაქტიკის პერიოდში წერდი მე რომ თბილისურმა ცენტრმა პოლიტიკურმა ჩაანაცვლა მოსკოვური ტიპი ცენტრი. ანუ ყველაფერი წდება. თბილისში მე გიგვიკვირს რატოა ეს ქალაქი თავკომბალა. იმიტომ რა არის ცენტრალიზაციის პრობლემა. რა თქმა უნდა, მე ვიცნობ გურიიდან წამოსულ ჩემს უახლოეს სანათესაოს მათ მეგობრებს, იცით ხალხი რისთვის ჩამოდის? რო აი ფუნთუშების ესა მცხობელებთან აქვთ კონტრაქტი, გააქვთ ქუჩა-ქუჩა და აქვთ და 200-250 ლარი რო თვეში წაიღონ თბილისიდან, რა პირობებში ცხოვრობენ ერთი თბილისში გაჩვენათ რა და მე ვიღაცებს არ სიამოვნებ თურმე ვიღაცები ფეხებში ედებათ. იცით რა, ცოტა მეტი დამოუკიდებლობა რეგიონებს, ცოტა მეტი პატივი შენს მოქალაქეს. იგივე არ იცის ადამიანმა პროექტის დაწერა, რაღა მილიონერებმა ისწავლეს ეს პროექტის დაწერა. გააკეთე ცენტრები წეღან ნატო ლაპარაკობდა. თუმცა ალბათ ამ შემთხვევაში ხელისუფლება შეიძლება აქ ხელისუფლების წარმომადგენელი ამ შემთხვევაში ახალ შენი საზოგადოება უნდა გაზარდოს შენ. თუ კი შეიძლება შეგახსენონ რომ არის მიმდინარეობს უკვე 3-4 წელიწადია გარკვეული პროექტები. შედეგი არ ვიცი, არის შედეგი რეგიონებში. და ყველგან მაინც ის ბიზნესები ეს დაფინანსდა, რომელიც ძალიან კარგად წაუდგნენ ნაციონალების პირობებში. იგივე სოფლის მეურნეობის პროდუქცია. ყველა ის ბიზნესი დაფინანსდა, რომელიც წაუდგნენ ნაციონალების პირობებში. სტატისტიკის სამსახური გვეუბნება, სტატისტიკის სამსახური. აი ეხა მე გეტყვით ერთ ბიზნესზე, წეღან ჯიხურების ბიზნესზე გეუბნებოდით ფოჩი. მიშა სააკაშვილმა მიუხედავად ამდენი სიშავისა, მე ვიბრძოდი მის წინააღმდეგ, ხო? მოახერხა და ფოჩი ალაგმა და ძალიან ბევრ რეგიონში ჯიხურ
მომსახურების პრაქტიკა და შეძლო გადაეტანა ეს ბაზარზე. ხო, რაც მობრუნდა ქართული ოცნება, ეზო-ეზო იდგმება ჯიხური, მაგრამ ეს არ არის მთელი ქალაქის ჯიხურები, ეს არის ერთი მონოპოლისტის ჯიხური, რომელმაც იმდენად გააიაფა თავისი პროდუქცია, არარეალურად გააიაფა, რომ ჩაძირა მთელი ბაზარი და ჩაძირა მთელი ქალაქის მცირე და საშუალო მეწარმეები. წამოდი. ამ შემთხვევაში ანტიდემპინგური და ანტიმონოპოლიური სამსახური უნდა მუშაობდეს. ეს ბატონი დღეს თეთრ წყაროში კენს იყრის. ნახეთ რა კარგად შეერწყენ ერთმანეთს ბიზნესმენები, ის ბატონი თეთრ წყაროში იყრის კენს, მის ჯიხურებში ფოჩი ფოთის დეპუტატის პლაკატებია გამოქვეყნებული პარლამენტში. ჩვენ როგორ მოაგვარებთ ამ პრობლემებს, რას გააკეთებთ? მონოპოლიების წინააღმდეგ სერიოზული კანონებია მისაღები. ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა თუ არ დაიხვეწა, თუ არ დაიხვეწა იგივე კრედიტების გაცემის პრაქტიკა, რატომ ხდება ასე გასაიდუმლოებულ რეჟიმში რაღაც მილიონების გაცემა? მე თევზის მრეწველობაზე არაერთ ეთერში გავაკეთე განცხადება. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დააფინანსა თევზის გადამამუშავებელი ქარხნები. ამ დროს სადღაც 15000 მეთევზე ანაკლიიდან ბათუმამდე გურიის ჩათვლი დატოვა ხალხი ულუკმაპუროდ, პატარა ბაიდარებით არაძლევენ ზღვაში გაცვლის საშუალებას და 2 კილო თევზს უწონიან გრამობაში, 300 მეტრის მიღმა ვერ გადის მეთევზე და იქაც არის საშინელი პირობები. ამ დროს რა უფრო აზიანებს ფოთის წყლებს, ის რასაც თევზის გადამამუშავებელი ქარხნები ნაგავს და თავის ნარჩენებს პირდაპირ უშვებენ წყალში, მარტო ჰაერის ფილტრაცია არ ჭირს იქ. ეს არის ეკოლოგიური კატასტროფა. დალპა პალიასტომი, დალპა კაპარჭინა გადაიქცა ერთით გუბურად, ეს შმორის სუნიაზდის ქალაქს და როდესაც წყალდიდობაა, ხო? იმის მაგივრად, რომ წყალი გაედინებოდეს ქალაქიდან, უკან შემოდის და ამ შემოდინებულ წყალს ღია არხებია დღემდე ფოჩი, უკან მოყვება ქვეწარმავლები, ათასნაირი მღრღნელი და წარმოიდგინეთ რა სიტუაციაშია ქალაქი. კანალიზაცია პირდაპირ ჩაედინება ღია წყლებში. არასწორია, რომ ძალიან ბევრი სატუმბი სადგური გააკეთეს, არც ერთი არ არის გათვლილი სატუმბი სადგურების ბევრი რაოდენობა არშველის ფოთს. სისტემაში არ არის მოყვანილი სამუშაოები, იმიტომ რომ ტენდერებს ისევ დაუბრუნდით ჩვენ, იგებენ კომპანიები, რომლებიც მელიორაციას არ ითვალისწინებენ, გეოლოგიას არ ითვალისწინებენ, ნიადაგებს არ ითვალისწინებენ და ფოთის პირობებს არ ითვალისწინებენ. მაგრამ საკანონმდებლო ორგანოდან თქვენ როგორ მოაგვარებთ აი ამ კანონმდებლობა ბოლომდეა მისაყვანი. იგივე ტენდერების ნაწილში უნდა დაიხვეწოს. თქვენ გაგიგიათ, რომ ესა უკვე მოგებული ტენდერი იყიდება? ბიზნესმენებში ტრიალებთ ალბათ, იკითხეთ, ფოჩში სანაპირო ზოლზე მოგებული ტენდერი იყიდება? ტენდერი, ანუ გამარჯვებული კომპანია იყიდის სამუშაო შესრულების უფლებას? ეს დასაშვებია კანონით. რა თქმა უნდა, არ არის კანონი დასაშვებდე, იმიტომ ვაგობ, გარდა კანონმდებლობისა კონტროლის მექანიზმები უსერიოზულესადაა დასახვეწი. გაექცა ეს ხელისუფლებას აბსოლუტურად ხელიდან პოლიტიკის დევნაში. ჩვენ 4 წელიწადია დავსდევს პოლიტიკას, ვერ მოუგეთ ნაციონალურ მოძრაობას, ჩავატოვეთ ხელში ყველაფერი, იქნებ დესტრუქცია. თუ ვართ სახელმწიფო, თუ შევდექით უკვე და თუ დავამარცხეთ ძალადობა, მივხედოთ ახლა ჩვენ სახელმწიფოებრივ ეს ვალდებულებებს, გავამკაცროთ კონტროლის მექანიზმები, დავხვეწოთ კანონმდებლობა, შევამოწმოთ ელემენტარულად რეგიონებში როგორ ხდება ფულის ხარჯვა, თავგასული მერები მივიღეთ ჩვენ და ადგილობრივი თვითმმართველობა. თავგასული ხალხი მართავს, წამობრძანდით ფოჩი, წამბრძანდით ესა ქუთაისში და ნახავთ თქვენ ალბათ იმდენი 15 ადამიანი და 2 ადამიანზე არ ჩაცმინდა რომ 2 წუთი მოგცეთ იმისთვის რომ თქვენ მიმართოთ თქვენს ამომრჩევლს, რატომ უნდა დაგიშვათ? შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, თქვენ წინას არჩევნო პროგრამა და ნატო დაამთავრებს თუ შეიძლება. კარგით, მე ყოველთვის მინდა პირველ რიგში გურული მოქალაქეები ვახსენო, იმიტომ რომ რაღაც ისინი ვერ გრძნობენ სრულად და გააზრებულად, რატომ არიან დღეს ფოთის ამომრჩევლები, ფოთის მაჟორიტარის ამომრჩევლები. ჯერ ერთი მაჟორიტარი, რომელიც გადის საქართველოს პარლამენტში, არ შეიძლება იყოს მხოლოდ ფოთის დეპუტატი. მას კახეთიდანაც რომ მოაკითხოს თქვა და ადამიანმა, ის ვალდებულია საკუთარი ქვეყნის მოქალაქეს გაუწიოს დახმარება და რაც მის კომპეტენციაში მიიღოს ინფორმაცია და
თავის რეაგირება გააკეთოს. გურულ მოქალაქეებს მინდა პირველ რიგში მიუმართო, რომ ფოთი ისედაც ისტორიულად ნიკო ნიკოლაძის წყაროებში წარმოადგენდა გურიის ნაწილს. არ შეიძლება ფოთს არაზოს არ აქვს ეს, რომ ან მეგრელი ხარ, ან გურული ხარ, ფოთში ხარ ფოთები მხოლოდ. და გურულებსაც ვეტყვი, რომ თუ ფოთში მოხვდებიან, დაიხურონ ჩვენებური ქუდი. ჩვენ მე როცა გურიაში მივდივარ, ვარ გურული, როცა სამეგრელოში მივდივარ, ვარ მეგრელი. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა. აუცილებლად მე როგორც ერთ პარლამენტარს მექნება ჩემი ბიურო როგორც ლანჩხუთის რაიონში, ისე ოზურგეთის რაიონში. არიფიქროს არავინ, რომ მას ფოთში ჩამოსვლის პრობლემა ეკნება და მანდამაინც მაჟორიტარის ბიუროს უნდა მიაკითხოს ფოთში. გავხსნი, როგორც საკუთარი ხელფასის დახარჯვა, რომ დამჭირდეს მექნება ბიურო როგორც ოზურგეთის რაიონში, ისე ლანჩხუთის რაიონში. მე ვიქნები ყველა მათგანთან და ვიქნები ყველა მათგანის ოჯახის წევრი, იმიტომ მე ვერ ვიქნები მარტო ხმა. მე უნდა ვიყო აუცილებლად მათი ინტერესების გამტარებელი. ფოთმა ისედაც იცის ჩემი დამოკიდებულება. 30 წელიწადია მე ყველა ეთერში, მასმედიაში მუდმივად ვაჟღერებ ფოთის საკითხებს. მე მჯერა ამ ქალაქის ისევე ალბათ როგორც ჯერა ამ ქალაქს ჩემი. ასე რომ იყავით მობილიზებულები, დეპუტატი იქნება ყველას დეპუტატი მთელი საქართველოს მასშტაბით და რაც მთავარია აუცილებლად მოდით არჩევნებზე და შემოხაზეთ ნომერი 6. დიდი მადლობა ქალბატონო. მოგესალმებით და დაგემშვიდობებით, გამარჯვების იმედით. ჩემო გამარჯვების ძელქვიანის, უქიმერიონისა და გუმათესის მოსახლეობავ. მე დაგპირდებით იმას, რომ თქვენ ვერ გაიგებთ, რომ ნატო ქათამაძე რომელიმე ბიზნეს წილში ჩაჯდა. თქვენ ვერ გაიგებთ იმას, რომ მე ჩემი საკუთარი ბიზნესი წამოვიწყე. მე არ გავთიშავ ტელეფონს და არ დაგემალებით. მე ვიქნები მუდამ თქვენს გვერდით, მე ვიქნები მუდამ თქვენს სამსახურში. ვიქნები ზუსტად ისეთივე აქტიური, როგორიც ვარ ქუთაისის საკრებულოში. მე დავამთავრებ ქუთაისის ხელისუფლებაში არსებულ კლანურ მართველობას და ნეპოტიზმს. მე ნამდვილად რა დაპირებებიც მაქვს, შევქმნი ისეთ საკანონმდებლო ინიციატივების, ესეთი საკანონმდებლო ინიციატივების ავტორი ვიქნები, რომელიც შექმნის სამუშაო ადგილებს, რომელიც თქვენ დაგაბრუნებთ თქვენს ქალაქებში. დიახ, თქვენ შეგიქმნით ისეთ პირობებს, როდესაც დედები წასულები არიან იმისათვის, რომ შვილები გამოყვებონ და მამები წასულები არიან და ენატრებათ შვილები, თქვენ ყველანი ერთად იქნებით. მე ნატო ქათამაძე შევძლებ იმას, რომ დიახ, ჩემს გუნდთან ერთად, რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად, ჩვენ ყველა ერთად ნამდვილად შევქმნით უკეთეს საქართველოს. ნამდვილად ვიზრუნებთ ქუთაისის მოსახლეობისთვის და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ უნდა გვენდოთ. მე 9 წელი ვიყავი წინა ხელისუფლების ოპოზიცია, 2 წელი ვარ ქუთაისის საკრებულოში, ძალიან კარგად ვიცი რა არის პრობლემები, როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემები, ამიტომ მენდეთ, დამიჭირეთ მხარი და ნამდვილად დავამსხვრევ სტერეოტიპს უქნარა დეპუტატისას. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, რომ უსუფაშვილი რესპუბლიკელების წარმომადგენლები, ქალბატონი ლელა ებრალიძე და ქალბატონი ნატო ქათამაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. მე 9 საათზე არგუმენტების დროს ფორმატში არჩილ გამზარდიასთან და ლელა გაფრინდაშვილთან ერთად დაუბრუნდები. ხვალ არჩევნები 2016-ს მეორე ახსნა ჩვენი კოლ